Ratom septembridan da ara ianvridan da ratom kholot 50 lari. Am shekitvas pedagogebi khelisuflebas usvaven. Tu pasukhi ver miigas masavlebis saprotesto aktsiebis gamartvit imukrebian. Mati anasqavreba septembridan 50 larit izrdeba. Es ki pedagogebistvis gaugebari aghmochnda. Masavlebta protest dghes ganatlebis ministrmats upasukha. საქართველოს ხელისუფლებამ ამ მასწავლებლობა არერთ დღეს გააცილა და ნდობის ხარისხი დაბალია უკვე. ხელისუფლება მასწავლებლებს ხალხასის მომატებას 2015 წლის იანვრიდან დაჰპირდა. თუმცა დაპირების მიუხედავად პედაგოგებს ხალხასის სექტემბერში და ისიც 50 ლარით მოემატებათ. Мы мгони ро масштабლების უკეთეს მდგომარეობაში ჩაყენებაზე და განსაკუთრებით ის სახელმწიფო პოლიტიკაზე არც წინამთავრობას და არც იმის წინამთავრობას არ უზრუნია და ამხელა მხარდაჭერა, ამხელა მონდომება და რეალურად გადადგმული ნაბიჯები პირიქით არის ყველა პედაგოგისთვის ძალიან დასანახი საჭირო და ვფიქრობ რომ ამიდგომით მოვაგვარებთ ჩვენ ძალიან დიდ პრობლემას. ამიტომ ჩვენ ვართ მოტივირებულები რომ ის პატივი მასშტაბებს დაუბრუნოთ და ის სოციალური მდგომარეობა აღუდგინოთ, რაც იქნება მათთვის ხელშეწყობი იმისთვის, რომ განვითარდნენ ცოლება. თუ იანვრიდან ხელფასი არ გაიზრდება, პედაგოგები გამაქცხლებულ საპროტესტო აქციას გეგმავენ, რომელსაც ორგანიზებას პედაგოგთა პროფკავშირი გაუწევს. თავისუფალი პროფკავშირის თავმჯდომარის მაია კობახიძისთვის გაუგებარია, თუ საბიუჯეტო წელი 1 იანვრიდან იწყება, რატომ უნდა მოიმატოს მასწავლებლის ხელფასმა 2015 წლის სექტემბერში. საბაზო ხელფასი უახლესი 3 წლის განმავლობაში გაიზარდოს ეტაპობრივად, ისე რომ გაუთანაბრდეს ეს საჯარო სექტორში დასაქმებულ და საშუალო ხელფას, რომელიც დაახლოებით 700 ლარია. პედაგოგის საბაზო ხელფასის გაზრდა უნდა დაიწყოს 1 იანვრიდან, ვინაიდან საბიუჯეტო წელი იწყება სწორედ 1 იანვრიდან და ამავე დროს საბაზო ხელფასის ზრდის პროცესი კაცრად უნდა გაიმიჯნოს კვალიფიკაციის მიხედვით შრომის ანაზღაურების განსხვავებისაგან. მოლოდინი თავშთავად არის ძალიან ბევრი მთქმელი, ნდობა დიდი ხანია. გამოვაცხადეთ ჩვენ მომადგენლობის სახელით, მაგრამ საზღვარია ხომ მოლოდინს. ყველაფერს თავისი დრო აქვს. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავაფრთხილოთ ჩვენი ხელისუფალნი, რომ ჩვენ აღარ შევეგუებით, აღარ ვიქნებით მოლოდინში და აუცილებლად დავიწყებთ აქციებს. პედაგოგები მთავრობის წევრებს თხოვნით მიმართავენ, რომ მასწავლებელთა შრომა დაფასდეს და ხელფასით შესაბამისად მოუმატონ. ამობენ, რომ მათ სჭირდებათ მოტივაცია, ანუ ანაზღაურება. ნებისმიერი პედაგოგის მთავარი ორიენტირი არის მიაღწიოს მაღალ აკადემიურ მაჩვენებელს მოსწავლეებში, მაგრამ ეს არის ჩვენი საშუალება მივახციოთ მიზანს და ჩვენი მიზანი არის მივიღოთ ღირსეული შრომის ანაზღაურება. მიმეჩნია, რომ პედაგოგები არიან საკმაოდ მაღალი მოქალაქეობრივი თვითშეგნების ადამიანები და მთავრობისაგან ჩვენ ძალიან დიდ დაფასებას და შეფასებას ვიმსახურებთ და აი ესეთი მინიმალური ხელფასები ჩვენთვის კი რაღაც სამოწყალოდ განმოგდებულ ლუკმას გავს და მიმეჩნია, რომ ფაქტობრივად ჩვენ არასრულფასოვან საზოგადოების არასრულფასოვან წევრებათაც კი მივიჩნევით. მასწავლებელთა დიფერენცირების საკითხი კანონპროექტიდან უკვე ამოიღეს. განათლების კანონში მასწავლებელთა სტატუსის შესახებ ცვლილებები აღარ იქნება, თუმცა ჩაიწერება, რომ დიფერენცირების სქემას განათლების სამინისტრო შეიმუშავებს. მთავრობა კი დაამტკიცებს. ბადები დაკონკრეტებული არ არის. ხო, განსხვავებულ მიდგომაზე საუბარი, რომელიც კომიტეტმა შემოგთავაზა, ჩვენ ვიმსჯელეთ ამაზე, კომიტეტზეც გაგრძელდა მსჯელობა, დავინახეთ გარკვეული რისკების შეკითხვები, შესაბამისად ის შეთანხმება, რასაც მივახციეთ, იყო შემდეგი, რომ სქემა აუცილებელია, მასწავლებლის კარიერული განვითარება არის აუცილებელი, იქიდან გამომდინარე, რომ ამისი განმახორციელებელი არის აღმასრულებელი ხელისუფლება და განსაკუთრებით განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და მასთან ასოცირებული და მისი სხვა სტრუქტურული ერთეულები. ამიტომ სქემის დამტკიცება იქნება მთავრობის პრეროგატივა. დიფერენცირების საკითხს დადებითად აფასებს განათლების კომიტეტის წევრი ალექსანდრე ქანთარია. მისი განცხადებით ეს საკითხი მასწავლებლებისათვის სტიმული იქნება. მასწავლებლებისგან მოხედვა დაიწყო და მასწავლებლის მნიშვნელობა აიწერა და რაც ამ ხნის განმავლობაში გავხსენებათ, რომ არ იყო და ყველაზე დაკრინებული ხელფასით და ისედაც. ასე რომ ეს პროცესი დაიწყო და ამას რა თქმა უნდა მივესალმებით ყველა. 2015 წლიდან მასწავლებლის სახელფასო პოლიტიკის მოწესრიგება ეტაპობრივად იგეგმება, რაც 2016-2017 წლებშიც გაგრძელდება. პედაგოგთა ხელფასები რანგირებულად, კატეგორიების მიხედვით გაიზრდება.